სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ახალ ხელმძღვანელად საქართველოს პრემიერ-მინისტრმა შინაგან საქმეთა მინისტრი ვახტანგ გომელაური წარადგინა. გომელაურის პოსტზე დანიშვნა საქართველოს პარლამენტმა უნდა გადაწყვეტა საქართველოს მთავრობის გადაწყვეტილებით და პარლამენტის მიერ მიღებული შესაბამისი კანონის თანახმად შინაგან საქმეთა სამინისტრო ორ სტრუქტურად გაიყო. 1 აგვისტოდან იქმნება სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური, რომელიც მთავრობის დაქვემდებარებაში არსებული სპეციალური დანიშნულების დაწესებულება იქნება. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს ორი ფუნქცია ექნება, ეს არის მის კომპეტენციას მიკუთვნებულ დანაშაულთა თავიდან აცილება, გამოვლენა, აღკვეთა და გამოძიება, ასევე მის კომპეტენციას მიკუთვნებულ დანაშაულთა მოსალოდნელი საფრთხეების, რისკების და გამოწვევების ანალიზი. დღესვე გახდა ცნობილი, რომ კრიზისების მართვის საბჭოს მდივნის მოადგილედ ალექსანდრე ჭიკაიძე დაინიშნა. ჯერჯერობით ვაკანტურია შინაგან საქმეთა მინისტრის პოზიცია. მიხსენებათ, რომ 2012 წელს ხელისუფლებაში მოსვლამდე ჩვენ ხალხს დავპირდით, რომ შევქმნით ისეთ პოლიტიკურ სისტემას, რომელშიც შინაგან საქმეთა სამინისტრო იქნებოდა დემოკრატიულ და დასავლურ სტანდარტებზე დაფუძნებული სტრუქტურა. ჩვენ დავიწყეთ შინაგან საქმეთა სამინისტროს რეფორმირება, გავხადეთ სისტემა დეპოლიტიზირებული და დღეიდან უკვე მიჯნავთ მისგან უსაფრთხოების სამსახურებს. მე დღეს წარმოგიდგენთ ახლა შექმნილი უსაფრთხოების სამსახურის უფროს ბატონ ვახტანგ გომელაურს. იგი არის უაღრესად პრინციპული ადამიანი და სამართლიანი ადამიანი. მადლობა ბატონო პრემიერო, ამ ხელთან დობისთვის, გამოხატვისთვის. ძალიან მნიშვნელოვანია თქვენი სამსახურის ხელმძღვანელის დანიშნულება, როგორ ხდება. ბატონო პრემიერო, წარმოადგენთ, მე მჭირდება მთავრობის მხარდაჭერა. ჩემი კოლეგები იმედი ამხარს დამიჭერენ და ასევე პარლამენტის უმრავლესობის მხარდაჭერა. დავეცდები გავამართლო იმედები ბატონო პრემიერო თქვენი, ყველა ჩვენი მოქალაქეების, ეს სამსახური ერთ-ერთი ესეთი მთავარი პრინციპული სამსახური იქნება, სხვადასხვა დეპარტამენტები ერთიანდება და ვიზრუნებთ ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოებაზე, ჩვენი სახელმწიფოს უსაფრთხოებაზე.